14 იანვარი საქართველოს სახელმწიფო დროშის დღეა. თარიღის აღსანიშნავად სხვადასხვა სახელმწიფო უწყების შენობებზე დროშის აღმართვის ცერემონია გაიმართა. ხუთჯვრიანი დროშა 2004 წლის 14 იანვარს აღდგა, ეროვნული დროშის დღე კი 2012 წლიდან. დროშის აღმართვის ცერემონიალი გაიმართა საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ტერიტორიასა და თავდაცვის ძალების სამხედრო ბაზებზეც. 14 იანვარს აღინიშნება საქართველოს სახელმწიფო დროშის დღე. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით მეოთხე ქვეით ბრიგადაში ჩატარდა დროშის აწევის საზეიმო ცერემონიალი. აღნიშნული დღე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სამხედრო მოსამსახურეებისთვის, რადგან ყოველდღიურად ამაყად ვატარებთ სახელმწიფო დროშას. საქართველოს სახელმწიფო დროშის დღეს ულოცავენ ქვეყანაში აკრედიტებული სხვადასხვა ქვეყნის დიპლომატიური წარმომადგენლობები, მათ შორისაა ევროკავშირის საელჩო, რომლის მიერ გავრცელებულ ვიდეორგოლშიც გამოყენებულია დროშის კადრი პროევროპული საპროტესტო აქციიდან. ამ კადრის გამო ოცნების წარმომადგენლები პაվել ჰერჩინსკის და ევროკავშირის საელჩოს დილიდან თავს ესხმიან. წინ საქართველო წინ! სახელმწიფო დროშის დღესთან დაკავშირებით სოციალურ ქსელში პოსტს ავრცელებს შალვა პაპუაშვილი. ქართული ოცნების პარლამენტის თავმჯდომარის თქმით, დღეს ილია ჭავჭავაძის სული ხარობს, რადგან ისეთ საქართველოს ხედავს, როგორზეც ოცნებობდა. თუ პაპუაშვილს დაუჯერებთ ახლა ქვეყანა თავისუფალი, ლაღი, დამოუკიდებელი და თავის თავზე დაფუძნებულია.